ჩვენ არ ვაღიარებთ 21 მაისს. ჩვენ ვაღიარებთ დამოუკიდებლობას 9 აპრილს. მაგრამ დამოუკიდებლობა აღდგენილი იქნა ზუსტად 9 აპრილს. დღეს არის ზეიმი, ჩვენი ეროვნული გმირის მელანქოლ სალას დაბადების დღე და გვარდიის ფიცის მისცემის დღე. ამას ზეიმობთ ყველა ერთად. და ივზით საქართველოს გაერთიანებისათვის. თქვენი მოთხოვნაა რა 26 მაისის ნახვათ 9 აპრილს. რა საგვიძლია მოთხოვნა რჩება, მაგრამ ჩვენ როგორც ყოველთვის აღნიშნავს 9 აპრილს, სინამდვილეში რა როგორც იყო რაღაც არის და ეროვნული გმირის მელანქოლსაც დაბადების დღე. აქ ვინ მონაწილეობს ამ მსვლელობაში? აქ ყველა მონაწილეობს, ვერი და ვერი. ვისაც ეროვნული სული უკავია, ვისაც უნდა სიმართლე, ვისაც უნდა კანონები სადგენის კანონი. ზვიად გამსახურდია თანამებრძოლები, ხო, ეროვნული გვარდიის წარმომადგენლები. Я сейчас посмотрю на Гордиас. Ну, мы тебя что скажешь?